Բոլի տապտալածը սանիտարի սելիգանները դրես ֆինալիստի ռոլի գաղտալ ճանաչելը դա միսը մեկը մեորը գորել ֆինալիստի Ռիգից Օմար Գազաշյուրը Ուրեմն կարգախանի է ճիդաուբեն ու դիդեպիս չեմպիոնաչի ստորստեմ որի օֆիլա կաստա չեմպիոնաչի վիզիոյի ունխա ագեղ ամսաշոլիպաս իխենեմ են ուզգես ամդվանդել էպշի ավտմար գամոսլի սաշոլիպա Եվոպիսա դումսովուլի է չեմպիոնատեպս է մոխվետվիս Եվտևթի ձարի սաղարտով չեմպիոնատի ուզգան ուզգես ամդվանդել էպշի Ու ախտի ուրի եք, ետես չարլ է բատիխը, ետես պոլիցի է շիր, գազաշույլի Հայց ոտարույ ապզալած են Ոտունցա ոզարձ անիս չարտված ու էր էր վերաց տեղա ընտեղը Հելոտ աշկարա առա Իվորի շիմչնեղամ սաջիզգան ապզալած են Ապդալածը սիլեցիս գասակետարը Ուղմը էրդիտ նորից մը գաղտեպ է խող ուչանց գազաշուրից է սարգյուրլոտ ումցես էրդիս նորիյանի Համորչենը դուրի այխոյի առավին է գիսմիրովիտ մոզովիս մոզիս մերի երկուլի անիտ վատել դեպա Եվտի թերցերց էց դու գաղթան գարիշի ու գազաշույլի իկնեմա ռիելուլոց է մերի սամեց ուտի դա իծգաբարը Համարդված մեր է նախայարշի ապիրեպս, թումցա ուղա պեխի դավութմը մետոքես գավոշուրին նախոտ այմ սիտուվացեի գանդու ամիադնեք շուրխուլաս ամուսատուս մամ Թերջոնշի ինդա գադայի կարնոս ապտալածը ամաստանախոսը Ուգով ավկուլիանի ջիվդել ան որ երդկուլիանի ուրից նորլի իսը թանաբարի մոջի լավերը շեխոդրաշի ուկե իսը թին ռիալովի ու բիատասոմա Չեմ դեգից գույլի իկնեբա ասը թին մուսամուզը խուտքիլովի ամշի չու են խալիչազայի Եղթերը տավիս ծանակալակրի ճանազաշույս, ինջորս մոլիսույս դա բերոլ խալիճազը ամբոր լավորելի բեջան բարսոնիձյան է Նիկոլոս բեշիձը որիս նիկաց որի ամբոր լավորելի ինչի դավերբենք ինջորս մոլիսույս Հայչ իտեպա ագաղթիվ, դարգ ապտալածը պիրվել նախավիս միցուղոս ծոտակլի եխը միխլի ունը բաղատեպինոս խալիճազը բաղան վերիտվոց հավակ, ոտխից ամի դարճա Իրդա պետրոյանձը գադավիտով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 
ჩემპიონობით და რაღაც 4-3 წამიჩებოდა, ვერდაობები ნამუხრი და შემდეგ ვიდაბი ტრეილზე გადავიდა. აბდალაძე შეიძლება მოითხოვონ თვითაისელები იმას, რომ ტრეილი შეასრულა. დავითმა ნახოთ, ეხლა გამოიტანენ ვერდიქს.
ხო, გამარჯვებული ყოველი ორი ბრძოლის შემდეგ გამართება როგორც ჩანს, ასეთი განრიგი იქნება წინაური წონის მონაწილეთა დაჯილდოება. ან ყოველი წონის მერე ერთი დაჯილდოება იქნება როგორც ჩანს, ასეთი ფორმატით აპირებენ ორგანიზატორები. აქი რა ხდება? ჰომაგი ამისკეს ქუთაისელებმა ხო ამ თუ არ მიიღეს ეს პროტესტი არ დაკმაყოფილდა, მაშინ კიდევ რთული დაიჯება აბდალაძე და 3-0 გახდება გაზაშვილის საწინააღმდეგო. მე ვერ დავინახე, მოკლედ ნამდვილად არ დადო, აი ნახოთ. როგორც შეიკავა თავი გაზაშვილმა და შემდეგ ტრიალი ხომაგ შესრულდა, ტრიალის ვერ შესრულდა. შესაბამისად ძალიან დიდი ალბათობით 3-0 გახდება ანგარიში. ძალიან რთული სიტუაციიდან გამოვიდა ახლა დანაკარგების გარეშე გაზაშვილი და მეტიც არასწორი ჩელენჯის გამო, ნუ მოდი წინასწარ მოვიტყვით, შეიძლება განიხილება ეს ბოლო ეპიზოდი, შეიძლება სწორობა გახდეს 3-0 გაზაშვილის სასარგებლოდ. ხო, და თან ეს ჩელენჯი ანუ პროტესტი თუ გამტრუნდა, მეორე პროტესტის შანსი თუ დაისალებს აღარ ექნებათ. გამართლდა, მაშინ ორითობი გახდება ანგარიში და ამ წითელ ბალიშსაც დაუბრუნებენ ავდალაძის მსმელებს. გაიძალა განხილვა. ეს მიიღო გაზაშვილმა, ეს ცხადი იყო ისედაც განმეორება ნახეთ, ვერ დაფიქსირდა ვისად. არც მუხლი დაუდია გაზაშვილს და ტრიალზეც არ წაყვა. მეთოქე 3-0 ამასობაში ხო ზედ შესვენების წინ მოხდა ეს ეპიზოდი, ანუ შესვენება ჩავილაკ ჩათვალეს საჯერმა და პირდაპირ გაგრძელდება მეორე ნახევი და მძლავრი 3-0 უკვე ისეთ კარგი უპირატესობა. ნალაზე ცხადი ახლა უფრო აქტიური იქნება. მაგრამ ლუიჯი ხელს განიშვილა საჯებმა, ანუ 20-ამ ჩაურთავენ ახლა გაზაშვილს, ანგარიში გახდება 3-1. ჯერ არა, მაგრამ მალე მოხდება ეს. თუ გააგზავნა გაზაშვილი ცდილობდა ეს მეტოქის პარტიებში გადაყვანას. ნალაზემ თავი დაისვა, თუმცა მას თავდაც არა შედეგი ჭირდება, ხოლო წუთი დარჩა მას და თავად მოყვა ისეთი ალბათ ნაჩქარევი შეტევა იყო, შემოიღო რეაქცია გამოავლინა ახლა გაზაშვილმა, შემოვარა მეტოქეს, მოექცა ზომა და 5-0 წუთი და 55 წამი. რეალურ ვერ მოახერხა გაზაშვილმა, თუმცა ისეთ კარგი უპირატესობა აქვს, რომელიც ვერ დათმდება, თუნდაც 4-0-იანი გდებით. კიდევ უფრო უნდა გამწვავდეს ახლა ბრძოლა. იქნის ნახმარება დაჭირდება, აღსის მიწასკდა გაზაშვილს, მალე ჩააყენებენ მას უწყებში.
ფულა 25. ეს პირველი 23-იანი საჯარო მოდგა ერი და გაზაშვილმა ხო შეიძლება ვეღარა ივიდოს და 5-1 გახდა სანგარიში. იმიტომ რომ აშკარად უფრო აქტიურია აბდალაძე. ეს ბევრს აფსაშიც. ჩაუტანა ხა მოგძაცამს გაზაშვილს. არამინე ხა ილეც გაგეთება შეესატოს ის ალბათ უფრო შეიძლება. შეიმარჩუნოს ის უბრალოდ აი ჩოქჯენც. ოჰო, ეს არტულებს სიტუაციას 5-2, ახლა 5-3 გახდება. ამ 50 წამის ამოწურვის შემდეგ და 1-3-ი თქვა აბდალაძე გადის წინ. ამოწურვა 5-5. ეხა მიიღებს 50 წამის გავანალე. გახდა ბანგალიში 5-5 და ხარისხი ორივეს დაახლოებით 1-1 ქონდა, ზუსტად 1-1 ილეთების ბოლო ქულის წყალობით წინ გავა. დავით აბდალაძე ჯერჯერობით 5-4-ია ტაბლოზე. ჩება 12 წამი და 1 წამში მეხუთე ქულას დაიწყებს დავით აბდალაძე, 30 წამი ამოიწურება და აი ესე უცნაურად რატო მოულოდნელად ალბათ შემოწმიალდა ეს სიტუაცია. რაც დაუბრუნდა ხალხ ქუთაისელების უცნაურები მოათალგვის ხათ ვერ მიხვდი. 1 წამია დარჩენილი დაბლოზე, ეს 1 წამი გავა და ანგარიში გახდება 5-5. მოგონო 5-5 და წინარის უკვე აბდალაძე. თან აღშვიძლი აღარაა. თავის შემოვა ბუნა და ით აბდალაძე მოხდებოდა მისი წყალობი ჩოქჩენში. ჩაიყანა მეტოქე ერთხელ დაატრიალა და პლუს ამას 23 საჯარო დრო უნდა ჩართული გაზაშვილზე. სულიად ამ წესებით სულიად დამსახურებულად მოიგო დავით აბდალაძემ და გახდა საქართველოს ჩემპიონი. მეორე ადგილზე გავიდა ომარ გაზაშვილი გორელი. და მესამეზე აკვეთ ბოსიანი ნინო წვინდა და თორმეგე ასაბაშვილი საგარეჯო. ქუთაისელებმა მეორე უფროს მედალი მოიპოვეს. გორელებმა ჯერჯერობით ორი ფინალი წააგეს.